შემთხვევითი ხო არ არის, რომ კონსტიტუციაში ჩაგიწერეს, რომ ეს დასავლური არჩევანი ნატო ევროკავშირი, ეხა მაგალითად როგორც პოლიტიკის თეორეტიკოსმა ეს იმხელა აბსურდია, არც ერთ თეორიაში ეგარჯდება, იმიტომ რომ პოლიტიკური პროცესები ძალიან დინამიურად მიმდინარეობს და ეს პალმერსტოუნის ცნობილი სიტყვები, რომ ინგლისს არ აყავს მუდმივი მტრები და მეგობრები, ინგლისს აქვს მუდმივი ეროვნული ინტერესები, ხო? აი ამის საშუალებაც არ აქვს შენ, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც ეროვნული ინტერესზე ლაპარაკობენ და რეალურ პოლიტიკაზე, ისინი არიან მუდმივი დარტყმის ქვეშ. და პოსტმოდერნის ეპოქა, ეს საშინელება, აი ჩემთვის მაგალითად, არის სრულიად მიუღებელი, რატო? ეს პოსტმოდერნის ეპოქა არის ისეთი, როდესაც წაშლილია ზღვარი სიკეთესა და ბოროტებას შორის, ხო? კარგსა და ცუდს შორის. ნახეთ, აი ახალგაზრდებთან რომ მუშაობ, ძალიან ძნელია მათ აუხსნა, იმიტომ რომ აი ამ პროპაგანდის და აი ამ ტექნოლოგიების შედეგი რა არის, რომ ხშირად ცუდი მათ კარგად ეჩვენებათ და კარგი ეჩვენებათ ცუდად. მთელი სირთულე იმაში არის, რომ კოგნიტურ დონეზე არის ეს ბრძოლა და ეს გაცილებით, აი თქვენ ლაოძი და ცუნძი ახსენეთ, მაგრამ ანტონიო გრამში, ხა იქ ძალიან შორს რო არ წავიდეთ, ხო, ის მე-6-5 საუკუნეებზე უკვე კულტურული ჰეგემონიის თეორია არსებობს და ის ამბობდა, ოღონდ იმ შემთხვევაშიც კაპიტალისტებს ეუბნეოდა, რომ ჩვენ წაგართმევთ თქვენ შვილებს. მაგრამ ეხა ჩვენთან რო არასწორი, ესე იგი, განწყობებია მარქსიზმის მიმართ, ხო? მარქსიზმი დასავლეთში ყველაზე უფრო შესწავლადი მეცნიერება, ხო? რატო? იმიტომ რომ მარქსი იყო პირველი მეცნიერი, რომელმაც გლობალიზაცია იწინასწარ მეტყველა. ნახეთ, გლობალისტებმა გაიზიარეს მარქსის ეს იდეები, ძალიან კარგად შეისწავლეს, ხო? და გლობალიზაცია პირიქით ქვემოდან კი არ დაიწყეს, ზემოდან დაიწყეს, ხო? ამიტომ აი ეს შვილების წართმების თემა, ეს დაპირისპირება და დაპირისპირება, მე მაგალითად თითქმის ყველა გადაცემაში იმდენად რამდენადაც მე ამ სფეროს ვემსახურები, ხო? და ვხედავ რა სიტუაცია. აი სტუდენტებთან მუშაობა იმდენად შექმნილია მათ სტერეოტიპი, არა, ცუდის და კარგის, რომელსაც ხშირად არაფერ შეხება არ აქვს ობიექტურ რეალობასთან. რატო? ეს არის აი ამ პოლიტექნოლოგიების შედეგი და ამ პოსტმოდერნის, როდესაც თვითონ ფაქტს კი არ აქვს მნიშვნელობა, არამედ ამ ფაქტის ინტერპრეტაციას.